შეგიძლიათ მობრძანდეთ. 3 საათზე კი, როგორც გითხარით, ერთობლივი კონცერტი გაიმართება. ძალიან დიდი მადლობა მირანდა ლაზაშვილს, ვემშვიდობებით და ერთი ჩართვიდან მეორე ჩართვაში გადავინაცვლოთ და გავიგოთ უნდა გადავინაცვლოთ თან და გავიგოთ რა ხდება ეკა ამირეჯიბი. მაგიტო ვამბობდი რომ ეკა დილა მშვიდობისა. ეკა დილა მშვიდობისა. მე მგონი ეკაც დააბნიეს გოგონებმა. ეკა დილა მშვიდობისა. მანამდე კი სანამ ეკას დაუბრუნდებით, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის მთავარ ბლოკში თუ ვის ველოდებით, რუსთავი 2-ის ეთერში მალე გავა ახალი ქართული მრავალსერიანი სერიალის ახალი ქართული საპნის ოპერა. ეს ყველაფერი ოდნავ მოგვიანებით. ჩვენი სტუმრები ოდნავ მოგვიანებით ისაუბრებენ და დაუბრუნდეთ ისევ ეკა ამირეჯიბს და გავიგოთ საბოლოოდ რა ქნეს გოგონებმა, შეიცვალეს თუ არა საცურაო კოსტიუმები. დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. ჩვენ ვიმყოფებით აბაშიძის 14 ნომერში მიმდებარე თეთრებულის მაღაზიაში ომნია, სადაც ნებისმიერი გემოვნების, ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია გააკეთოს სწორი არჩევანი. აქ უამრავი ცნობილი ბრენდია წარმოდგენილი, რომელზეც კვლავაც გვესაუბრება ჩვენი ბრენდ მენეჯერი, ომნიას ბრენდ მენეჯერი ანი კუტუბიძე. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით ყველას და მე როგორც ვიცი, ჩვენ გვექნება ამ ჩართვაში კვლავაც საშუალება, რომ და იმ მოდელების, სპეციალურად მოწვეული მოდელების დახმარებით წარმოვადგინოთ უკვე ღამის ხაზი, აი ამაზე თუ შეგიძლია გვითხრა უკვე რას ვაჩვენებთ ამ ჩართვაში. ეხლა რო წინა ჩართვაში მოხმარებელს წარვუდგინეთ რბილი თეთრეული, ხოლო ეხლა წარვუდგენთ მათ ღამის თეთრეულს, ღამის ხაზს. გოგოებს მივესალმებით კიდევ ერთხელ გოგოებს. დილა მშვიდობისა გოგოებო, ეს არის უკვე ღამის ხაზი. რა ბრენდია უკვე ეს ამ შემთხვევაში, რომელსაც ვხედავთ ჩვენ უკვე კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ომნიაში წარმოდგენილია შემდეგი ბრენდები ეს არის ობადი და დიმი, რომელიც არის ფრანგული ბრენდები, ტრიუმფი, რომელიც ეხლა არის კადრში, გერმანული ბრენდი და კელვინ კლაინი, ამერიკული ბრენდი, ყველასთვის ცნობილი. მინდა აღვნიშნო, რომ ომნიაში ფართოდ არის წარმოდგენილი ღამის ხაზი და აქ შემოსული ქალბატონი დაწყებული ნებისმიერი კატეგორიის ღამის პერანგი, პენუარი, პიჟამო, ხალათი, იგივე კოტონის კომფორტული შარვლები, ნებისმიერ მოთხოვნას დავაკმაყოფილებთ ომნიაში, ამის თქმა მინდა და ამას გარდა ძალიან დიდი კომფორტია, როცა ლამაზად გამოიყურები და მით უმეტეს, როდესაც ხარისხიანია ის ყველაფერი, რაც ლამაზად გამოიყურები. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გავმეორდები, ეს ბრენდები, რომელიც მე ჩამოვთვალე, არიან წამყვანი თავიანთ კატეგორიაში და თავიანთ ქვეყნებში და ასევე იმ ქვეყნებში, სადაც წევენ დისტრიბუციას, ფლობენ ბაზრის წილის ძალიან დიდ პროცენტს და ნაწილს. ეხლა ისევ ხედავთ ტრიუმფის. ძალიან ლამაზად გამოიყურებით, მიიღეთ ჩვენგან კომპლიმენტები, დილა მშვიდობისა მოგესალმებით. სპეციალურად მოწვეული მოდელები დღეს რუსთავი 2-ის დილის მაყურებლისთვის ახალ შემოდგომაზე ამ თვის კოლექციას წარმოადგენენ და მე შეგახსენებთ, რომ აი აქ ომნიაში შეგიძლიათ უამრავი ცნობილი ბრენდი ნებისმიერი ასაკისთვის, ყველანაირი გემოვნებისთვის არის აქ ის პროდუქცია, რომელიც სჭირდება მომხმარებელს. დიახ, და რაც ყველაზე მთავარია, აქ შემოსული ქალბატონი შეიმოსება თავიდან ბოლომდე, ანუ დაწყებული კოლხოტებით, დამთავრებული ხალათით, აბსოლუტურად ყველაფერს ვთავაზობთ მომხმარებელს. ასე რომ გთხოვთ. ასე რომ მე მგონი ქალბატონებო უნდა იჩქაროთ, თუ კი მამაკაცები არ გჩუქნიან ამ არაჩვეულებრივ საჩუქრებს, მე მგონი შეგიძლიათ თავად გამოეშუროთ უკვე დილიდანვე აბაშიძის 14 ნომერში და გააკეთოთ თქვენთვის სასურველი სწორი არჩევანი. აქ აუცილებლად დაგეხმარებიან, ხო? როგორც ანი, ასევე არა მარტო აქ მე მგონი საკმაოდ ბევრი მრჩეველია იმისათვის, რომ მინდა აღვნიშნო, რომ ამას გარდა მოჭარბებული წონის მომხმარებელს ვთავაზობთ სპეციალურ პროდუქციას, რომელიც განკუთვნილია ტანის მოდელირებისათვის და ხელს უწყობს უკეთ გამოიყურებოდნენ, ვიდრე ჩვეულებრივად. ეხლა ჩვენ წინაშე ისევ ტრიუმფის ღამის ხაზი, ბრენდი, ღამის ხაზი. ძალიან ლამაზი და კომფორტული არის, რაც ყველაზე მთავარია და რა თქმა უნდა ხარისხიანი, ასევე მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ ხელმისაწვდომ ფასად. კი, ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. ვიტყვი, რომ ომნიაში ფასები 20%-ით უფრო იაფია ევროპულ ბაზართან შედარებით და წარმოდგენილია, რა თქმა უნდა, უკანასკნელი სეზონის კოლექციები. დიახ, ჩვენ ვხედავთ ისევ, რომელიც არის ფრანგული ბრენდი. საფრანგეთში დიმს უყრია 70% ბაზრის, რაც მერწმუნა ძალიან დიდია. და ნამდვილად არაჩვეულებრივად გამოიყურებიან მოდელები, რომლებიც წარმოადგენენ ომნიას ახალ შემოდგომა ზამთრის კოლექციას. ან დაწყებული თინეიჯერი ბავშვებიდან დამთავრებული ნებისმიერი ასაკის ქალბატონებისათვის და მამაკაცებისათვის ომნიაში არის აბსოლუტურად ყველაფერი. ეს არის ერთ-ერთი დიდი პლუსი, ანუ ვთავაზობთ მომხმარებელს ძალიან ფართო კატეგორიას. არაჩვეულებრივია ეს უკვე შავი გრძელი, არაჩვეულებრივია ეს უკვე რა ბრენდია, თუ შეგიძლია გვითხრა ანი? ესეც ტრიუმფია. ესეც ტრიუმფია, არაჩვეულებრივად გამოიყურებით და თუ კი გსურთ რომ აი ესე გამოიყურებოდეთ დილიდანვე და იყოთ ყოველთვის მიმზიდველები და სასურველები, შეგიძლიათ რომ მობრძანდეთ აბაშიძის 14 ნომერში. დღეს ჩვენი მასპინძელი გახლავთ მაღაზია ომნია, სადაც ჩვენ დილიდან ვათვალიერებთ ახალ კოლექციას, რომელშიც გვეხმარებიან, რა თქმა უნდა, უკვე მოდელები, ულამაზესი გოგოები. ანუ აი თუ გვინდა რომ ფეხი უფრო გრძელი და ლამაზი გამოჩნდეს, ვარჩევთ პიჟამას, რომელიც არის მოკლე შორტით. თუ გვინდა რომ უფრო გრძელი და ნუ უფრო მაღალი იყოს, ამ შემთხვევაში უფრო გრძელ ვერსიას ვანიჭებთ, ესე იგი უპირატესობას. და მე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ჩვენ ვიმყოფებით მაღაზიაში ომნია, სადაც როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს შეგიძლიათ მობრძანდეთ, გააკეთოთ თქვენთვის სასურველი სწორი არჩევანი. აქ უამრავი ცნობილი ბრენდია თავმოყრილი. მე დაგიბრუნდებით ძალიან მალე უკვე მომდევნო ჩართვაში ანისთან ერთად და რა თქმა უნდა მოდელებთან ერთად, ასე რომ დილა მშვიდობისა საქართველო კიდევ ერთხელ დაგველოდით. დროებით ვემშვიდობებით ეგ გამირეჯიბს რუსთავი 2 დილის გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ თქვენ უკვე დილის კურიერი გელოდებათ, ასე რომ დროებით.